მოკლედ მეგობრებო, მინდა ყველას წინაშე რაღაც გამოვაცხადო. ზიბ, გინდა რომ ცოლობა მთხოვო? დიანა, არ დასთანხმდე. მერე თქვენი შულებიც ასეთი ფერმკრთალები იქნებიან. მოიცა წინააღმდეგი ხარ? კარგი, გავჩუმდი. ზიბ, არაფერი მესმის. მოკლედ მეგობრებო, მე მინდა რომ დიანა გახდეს მთავარი, მმართველი ყველა ზომბის. ზიბ, რა? დიანა, ეს დედა ჩემის გვირგვინია და მხოლოდ ყველაზე მნიშვნელოვანს შეუძლია რომ გაიგეთოს და მინდა რომ დღეიდან შენი გახდეს. ზაკ, ეს გვირგვინი მე მინდა. სამწუხაროდ მეორე არ არსებობს. არა, ეს შეცდომაა. ზიბ, ეს ზედმეტად პირადულია, ამას ვერ მივიღებ. ალბათ ოჯახის რელიქვია, არა? ვერ გამოგართმევ. დიანა, უბრალოდ მინდა რომ შენ იყო მთავარი. ეს ნამდვილი ქვებია? რა თქმა უნდა. ზიბ, ძალიან ასიამოვნები ვარ, მაგრამ არა დიანა, მაგრამ აღარ თქო. მომისმინეთ ყველამ და დაიმახსოვრეთ. ახლა დიანა არის მთავარი. დიანა, მინდა რომ ჩემი მეგობრებისთვის კონცერტი გამართო. ვაიმე, პრობლემები მაქვს.